როგორც სრულდება რეკომენდაციები და რა ბარიერები არსებობს იმ გზაზე, რომელსაც ქართველი ხალხი, საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა განსაკუთრებული მოლოდინით ელოდება. ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსი. ნინო კაპანაძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანალიტიკოსი, საუბრობს თემაზე და ამასთანავე აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ დღეს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ამ თემაზე შეხვედრაც გამართა. ნინო, მოგესალმებით, მადლობა იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Პირველ რიგში, მოდით ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა არის აი ეს შედეგები, რომელიც დღეისათვის არსებობს 12 რეკომენდაციის შესრულების გზაზე. Თუ გვაქვს რაიმე პოზიტიური შედეგი ჯერ აი ამაზე, რომ ვისაუბროთ, სანამ უშუალოდ პრობლემებზე გადავალთ. Მოგესალმებით, მაკამ, ივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად დღეს გავმართეთ კვლევის პრეზენტაცია, რომელიც ეხებოდა 12 რეკომენდაციის შესრულებას. თუმცა ეს ყველა რეკომენდაცია ჩვენ არ დაგვიფარავს, ეს ეხებოდა 12 რეკომენდაციიდან სამს: საპარლამენტო კონტროლს, საარჩევნო სისტემას და მართლმსაჯულების რეფორმას. ჩვენ მონიტორინგს ვახორციელებთ გასული წლის 17 ივნისის შემდეგ, ანუ მაშინ, როდესაც ეს რეკომენდაციები გაიცა. ჩავერთეთ პარლამენტის მიერ დაწყებულ სამუშაოებში, ეს იყო სამუშაო ჯგუფების დონეზე, მიღებდით მონაწილეობას წევრის სტატუსით, წარმოადგენდით რეკომენდაციებს, ჩვენს წინადადებებს, მონაწილეობდით საკომიტეტო განხილვებში და მას შემდეგ, რაც უკვე მიიღეს ცვლილებები საკანონმდებლო აქტებში, მას შემდეგაც ვაგრძელებთ ჩვენი რეკომენდაციების ადვოკატირებას. რაც შეეხება უშუალოდ ამ მიმართულებებით ნაჩვენებ პროგრესს დღის მდგომარეობით, ჯერ კიდევ ფიქრობთ, რომ ისევ მიმდინარე არის ამ სამი რეკომენდაციის შესრულების პროცესი, დასრულებული ჩვენი ხედვით ჯერჯერობით არ არის, მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულ საკანონმდებლო აქტებში პარლამენტმა შეიტანა ცვლილებები. თუმცა ფიქრობ, რომ რაღაც ნაწილი თითოეულ მიმართულებით ნაწილობრივ არის გაუმჯობესებული. მაგალითის სახით მოვიყვან საპარლამენტო კონტროლს, სადაც რომის პარლამენტის პარლამენტის რეგლამენტში შეიტანა ცვლილებები, გაუმჯობესა ცალკეული კონტროლის მექანიზმები მთავრობის მიმართ და ასევე ახსენეთ საარჩევნო კოდექსი, სადაც შევიდა ცვლილებები მაგალითად ელექტრონული არჩევნების ჩატარებასთან მიმართებით, ხოლო მართლმსაჯულების ნაწილში გაუმჯობესდა ის, რომ განისაზღვრა სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობის საკითხი, რაც აქამდე პრობლემას წარმოადგენდა. ასევე ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შემდეგ გასაჯაროვდება უფრო სწორად პირველი და მეორე ინსტანციის მოსამართლეების გასაუბრების პროცესი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ამ უკანასკნელ მიმართულებაში, ანუ მართლმსაჯულების რეფორმის კუთხით, ყველაზე ნაკლები ცვლილებები იქნა მიღებული პარლამენტის მიერ. ანუ დადებითი მიმართულებით ეს შემიძლია გითხრათ. Да, ха-ха, აუცილებლად უნდა გადავიდეთ, რა თქმა უნდა, პრობლემურ საკითხებზე. Да, იმაზე, თუ რამდენად არის შესაძლებელი, რომ აი არსებული ბარიერები, რომელიც არსებობს ამ მიმართულებით, დაიძლიოს იმ მოკლე დროში, რომელიც დაგვრჩა კანდიდატის სტატუსის მიღების გადაწყვეტილებამდე, ასე ვთქვათ. კი, ბატონო, ჩვენ მონიტორინგის პარალელურად გამოკვეთდით ხარვეზებს, როგორც ეს პროცედურულ ნაწილში, ისე შინაარსობრივ ნაწილში. კერძოდ, ჯერ კიდევ რა ქონდა პარლამენტს გასაკეთებელი, რა მიმართულებებით უნდა გადაედგა ნაბიჯები იმისთვის, რომ მაქსიმალურად მივახლოვებოდით კანდიდატის სტატუსს და ასევე მაქსიმალურად შეგვესრულებინა ევროკომისიის ჩანაფიქრი თითოეულ რეკომენდაციასთან მიმართებაში. დროს რაც შეეხება, ბევრი დრო ნამდვილად აღარ არის დარჩენილი, უკვე ოქტომბრიდან ევროკომისია დაიწყებს საბოლოო შეფასებაზე მუშაობას. თუმცა მაინც სამოქალაქო საზოგადოება და ჩვენი ორგანიზაცია ვიტოვებს იმეც, რომ სექტემბერ-ოქტომბერში, როდესაც საპარლამენტო სესიები კვლავ გაიხსნება, ჯერ კიდევ არის დრო, თუ პოლიტიკური ნება იქნება ამის, რომ ის რეკომენდაციები, რაც დაგვრჩა სამოქალაქო საზოგადოებას თუ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს, ჯერ კიდევ იქნას გათვალისწინებული და მაქსიმალურად გაუმჯობესდეს სამივე მიმართულებით პროგრესი, რაც შეიძლება რომ საქართველო მარჩენოს სამი მიმართულებით. ნინო, არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ერთ-ერთი პუნქტი 12 რეკომენდაციიდან იყო
ერთ-ერთი საკითხი იყო არასამთავრობო ორგანიზაციებთან, სამოქალაქო სექტორთან თანამშრომლობა და მათი ჩართულობა უშუალოდ აი ამ პროცესებში. დღესდღეობით, როცა არც ისე დიდი დრო არის დარჩენილი ვადის სამოწურვამდე, აი როგორ შეაფასებდით, რამდენად უზრუნველყო ხელისუფლებამ სამოქალაქო ორგანიზაციების ჩართულობა იმ პროცესებში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და აგერ პროცესების ნაწილი, დიდი ნაწილი ჯერ კიდევ არის შეფერხებული, ან საერთოდ არ შესრულებულა ესეთი რეკომენდაციებიც არსებობს. აი შეძლო თუ არა ხელისუფლებამ ამ ერთ-ერთი რეკომენდაციის, სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციის გათვალისწინება, მე გავიხსენებ იმას, რომ პირველივე დღიდან, როდესაც აი ეს რეკომენდაციები გასაჯარო და სამოქალაქო სექტორმა გამოთქვა მზაობა ამ პროცესში ჩართვისა, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ ეს პროცესები საკმაოდ გაჭიანურდა ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან სამწუხაროდ. დღეს რა ხდება ამ მიმართულებით და როგორ ფიქრობთ, რა შედეგი იქნებოდა რეალურად მართლაც ერთად რომ ემუშავა სამოქალაქო სექტორსა და ხელისუფლებას? კი ბატონო, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში 12-დან 1-ი რეკომენდაცია იყო და შეგვიძლია თქვათ, რომ ევროკომისია საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ამას, ვინაიდან ცალკე რეკომენდაციად გამოიტანა ეს კომპონენტი. ჩვენ უშუალოდ ამ რეკომენდაციის შესრულებაზე არ გვიმუშავია დამოუკიდებლად, აი ჩვენი სამი მიმართულებით მეთოდოლოგიაც კი შევიმუშავეთ, თუმცა ამ ჩართულობასთან მიმართებით გარკვეული კომპონენტები გამოიკვეთა ჩვენს კვლევაშიც. პირველ რიგში გამოიკვეთა ის, რომ თუ როგორ თავდნენ საპარლამენტო კომიტეტები სამოქალაქო საზოგადოებას სამუშაო ჯგუფების მუშაობაში. ეს იყო თავდაპირველი მიწვევის საკითხი. მაგალითად, ჩვენ მიერ განხილული ან საპროცედურო საკითხთა დაწესების კომიტეტმა ძალიან ბევრი ორგანიზაცია მიიწვია სამუშაო ჯგუფში მონაწილეობის მისაღებად, რასაც ჩვენ, რა თქმა უნდა, დადებითად ვაფასებთ და ჩვენც ვიყავით წევრი. თუმცა იურიდიულ საკითხთა კომიტეტში შექმნილ სამუშაო ჯგუფებში ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია დავიდა მხოლოდ ორ წარმომადგენლამდე, მეტი არ დაუშვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა, რაც, რა თქმა უნდა, უარყოფითად შეფასდა ყველა ძირითადი აქტორის მიერ. ამავე დროს, ალბათ იცით კიდევაც, რომ ორგანიზაცია ისვედი, რომელიც საარჩევნო საკითხებზე მუშაობს, უკვე წლებია და აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება დაგროვებული, იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან შექმნილმა საარჩევნო საკითხებზე მომუშავე ჯგუფმა არ დაუშვა ამ სამუშაო ჯგუფებში, რის გამოც სხვა ორგანიზაციებაც პროტესტის ნიშნად შეაჩერეს სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობა. ამ ისვედის გამორიცხვამ ფაქტობრივად ძალიან უარყოფითად იმოქმედა მთლიანად სამოქალაქო ჩართულობის და ინკლუზიურობის კომპონენტზე. ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში ეს დეტალები და ეს პროცესები ალბათ გათვალისწინებული იქნება. სავარაუდოდ უარყოფითად იმოქმედებს ამაზე ისიც, რომ რაც ხდებოდა გაზაფხულზე ეგრეთ წოდებული აგენტების კანონპროექტებთან დაკავშირებით, რაც ძალიან უარყოფით გავლენას პოტენციურად მოახდენდა სამოქალაქო საზოგადოებაზე და მათ ჩართულობაზეც, ხომ? ну თუმცა ჩვენ ახლა ამ მიმართულებით კიდევ ერთხელ ვწერო, ცალკე მეთოდოლოგია და კვლევა არ განვიხორცელებია, უბრალოდ ეს არის ის, რაც გამოიკვეთა ჩვენი ამ კვლევის ფარგლებში ესე დამატებით მიგნებებად. და ბოლოს, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა კითხოთ რეკომენდაციების შესახებ, რომელიც გამოიკვეთა აი კვლევის შედეგად, რა რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ იმისათვის, რომ დარჩენილი დრო, რომელიც არის გადაწყვეტილების მიღებამდე, გამოიყენოთ ჩვენ ქვეყნისთვის პოზიტიურად, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ჩვენი რეკომენდაციები გაგაცნობთ უშუალოდ ამ სამ მიმართულებასთან დაკავშირებით, რაც გქონდა. ეს არის ორი მიმართულებით რეკომენდაცია, პირველ რიგში საკანონმდებლო აქტებში ცვლილებები და შემდეგ უკვე ამ აქტების აღსრულების მიმართულება. საპარლამენტო კონტროლის მხრივ ჩვენი რეკომენდაცია იყო ის, რომ უფრო მეტად გაეძლიერებინა პარლამენტი ინდივიდუალურ მინისტრებზე ზედამხედველობის ნაწილი, მათი პასუხისმგებლობის კომპონენტი. საარჩევნო მიმართულებით ჩვენი რეკომენდაცია იყო მაგალითად ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებასთან დაკავშირებით სანქციების გამკაცრება, რეაგირების ზომების შემოღება, ასევე ამორჩევლის მოსყიდვა იქნება თუ დაშინება ამასთან მიმართებაშიც, ასევე რეაგირების ზომების შემოღება კანონმდებლობაში, რაც შეეხება მართლმსაჯულებას, ამ მხრივ ყველაზე მეტი
რეკომენდაცია და ყველაზე მეტი მოწოდება გვაქვს, რომ პირველ რიგში უნდა უზრუნველყოფილი იყოს სასამართლოს დამოუკიდებლობა, რაც ეხება კორპორატივიზმის პირად ინტერესების გავლენას საქმეებზე, მოსამართლეებზე და ასე შემდეგ. ჩვენი ეს რეკომენდაციები ეყრდნობა საერთაშორისო ორგანიზაციების წლების განმავლობაში გაცემულ რეკომენდაციას, იქნება ეს ვენეციის კომისია თუ სხვადასხვა ორგანიზაციები, უთოოდ იგი მაგალითად, და ასევე ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წლების განმავლობაში ადვოკატირებულ და დასაბუთებულ მოსაზრებებს სამივე მიმართულებით. ნახოთ, როგორ გაითვალისწინებს ხელისუფლება ჩვენ ვაგრძელებთ ადვოკატირებას ამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით. ვფიქრობთ, რომ მათი შესრულება კიდევ უფრო დაგვაახლოებს და უფრო კარგ შედეგს გვაჩვენებს და ასევე დადებითად იმოქმედებს საბოლოოდ ევროკავშირის გადაწყვეტილების მიღებ პირებზე. დიახ, ნამდვილად ამ ეს პოზიტიური მოლოდინი ალბათ საქართველოში მოქალაქეების უმრავლესობას აქვს. იმედია, რომ სასიკეთოდ, ჩვენ და სასიკეთოდ გადაწყდება საბოლოოდ აი ეს პროცესები. მე აქვე არ მინდა გამოვტოვა, ასე ვთქვათ, ჩანს და არ ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კეთილი დოკუმენტი, რომელიც კი საქართველოს რეკომენდაციების სახით მიუღია და დიდი იმედი მაქვს, რა თქმა უნდა, რომ შესრულდება ადრე თუ გვიან ყველა რეკომენდაცია. მადლობა იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა.